როგორია გიორგი ჩაკვეტაძის ტრაუმის სიმძიმე? საქართველოს ეროვნულ ნაკრებს სექტემბერში გასამართ ოფიციალურ შეხვედრებში უოტფორდის ნახევარმცველი გიორგი ჩაკვეტაძე ვერ დაეხმარება. ინგლისური კლუბის ოფიციალური გვერდის ინფორმაციით, ქართველი ფეხბურთელს ტერფის ცვლის დაზიანების გამო 6 კვირის გამოტოვება მოუწევს. გიორგი ჩაკვეტაძე ტერფის რთული დაზიანების შემდეგ მომავალ თვეში მოედანზე დაბრუნებას გეგმავს. ქართველ ფეხბურთელს პრობლემა აპრილში ბრისტოლ სიტისთან გამართული გასვლითი შეხვედრის შემდეგ შეექმნა, რაც გადატვირთვისა და განმეორებითი დარტყმების შედეგი იყო. გაირკვა, რომ დაზიანებული ქსოვილი ნელა აღდგება, რის გამოც ჩაკვეტაძემ გასული სეზონის ბოლომდე ვერ ითამაშა. რეაბილიტაციის პროცესის გასაგრძელებლად ის წინა სასეზონო შეკრების დაწყებამდე დაბრუნდა და პაულო პეცოლანოს ხელმძღვანელობით სურდა, გუნდის საკვანძო ფიგურა გამხდარიყო. ივნისში ჩატარებულმა გამოკვლევამ აჩვენა, რომ პრობლემა ისევ არსებობდა, თუმცა ნაკლებად მძიმე ფორმით. ამიტომ გასულ თვეში გიორგი ჩაკვეტაძე ეტაპობრივად დაუბრუნდა ძირითად ჯგუფს და დაგეგმილი იყო, რომ დეპორტივოსთან ამხანაგურ შეხვედრაში მონაწილეობა მიეღო. თუმცა 5 ვარჯიშის შემდეგ ჩაკვეტაძემ ტკივილი იგრძნო და სიფრთხილის მიზნით ისევ ჩაუტარდა გამოკვლევა. სპეციალისტებთან კონსულტაციის შემდეგ მას რეკომენდაცია მიეცა, არ დაიტვირთოს 6 კვირის განმავლობაში, იმუშაოს მხოლოდ ფიზიკურ მომზადებაზე. ამ 6 კვირიან პერიოდს ემთხვევა სანაკრებო შესვენებაც, წერია უოტფორდის გავრცელებულ ცნობაში. 25 წლის ქართველ ფეხბურთელს ოფიციალურ შეხვედრაში მონაწილეობა 5 აპრილის შემდეგ არ მიუღია. საქართველოს ეროვნული ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ციკლის ეგიდით სექტემბერში თურქეთისა, 4 სექტემბერი და ბულგარეთის 7 სექტემბერი ნაკრებებს უმასპინძლებს.